ვებგვერდის მეშვეობით მოქალაქეს შეუძლია ვაქცინაციისთვის წინასწარ დარეგისტრირდეს. Მოქალაქე თავად ირჩევს თუ რომელი ვაქცინით სურს აიცრას. ღილაკზე გაიარე წინასწარი რეგისტრაცია დაჭერის შემდეგ გადავდივართ შესაბამის ფორმაზე. Რეგისტრაციის გასავლელად აუცილებელია შევავსოთ სარეგისტრაციო ფორმა. Შეგვიძლია ავირჩიოთ მხოლოდ სამი სასურველი ვაქცინა. Სასურველი არჩევანის დადასტურებამდე სურვილის შემთხვევაში შესაძლებელია ვაქცინის ცვლილება. Არჩევანის გაკეთების შემდეგ ვაჭერთ ღილაკს დათანხმება. Ვაგრძელებთ პირადი ინფორმაციის შევსებას. Პირადი ნომრისა და დაბადების წლის შეყვანის შემდეგ სახელი, გვარი და დაბადების თარიღი ავტომატურად ივსება. Შეგყვავს მობილურის ნომერი და ვაჭერთ ღილაკს SMS კოდის გამოგზავნა. Ჩვენს მიერ დაფიქსირებულ ნომერზე იგზავნება ოთხნიშნა კოდი, რომელიც შეგყვავს შესაბამის ველში. SMS კოდი. Ფორმის შევსების შემდეგ ვაჭერთ ღილაკს რეგისტრაცია და სისტემა გვაბრუნებს საწყის გვერდზე. Აღნიშნული ცრულდება ვაქცინაციაზე წინასწარი რეგისტრირების პროცესი. Გისურვებთ ჯანმრთელობას.